ძალიან პატარა ასაკიდან მიყვარდა ხატვა და ყოველთვის იყო ჩემი განკუთვნილი საშუალება. ასევე ტექნიკის დაშლა, შიგნით არსებული სქემების და ნაწილების დათვალიერება, რომელიც საკმაოდ მრავალფეროვანი განსხვავებული იყო ჩემთვის. პირველი ტექნიკა, რომელიც დაიშალა, იყო შარფის მაგნიტოფონი და მისგან შევქმნი ჰირაფი. საკმაოდ საინტერესო ვიზუალიც გამოვიდა და გადავწყვიტე, რომ სხვა ვარიაციებიც მიცადა და გამოფართოვებინა ჩემი შემოქმედება. სხვადასხვა ფორმის, სხვადასხვა ვიზუალის ნამუშევრები შეიქმნა, ზედაპირულ ზედაპირები, შესრულების ტექნიკა, ფერები, გრადაციები და უფრო გამოუყენებელი ისინი. გამოყენებით ხელოვნების ნივთების შექმნა დაიწყო, პირველი იყო მაგიდა და ახლა ვაპირებს სხვადასხვა მიმართულებების დამატებას, როგორც არის სანათები, ტუნგო, შესაძლებელი იყოს დიდი ზომის სანათი, ასევე სარკე და იმედი მაქვს, რომ საინტერესო გამოვა და ამასაც კარგი ფიდბექი ექნება. დიდი სურვილი მაქვს, რომ ყველა ნამუშევარი, რომელიც შემიქმნა, ერთ საგამოფენო სივრცეში განთავსდეს და ადამიანის უშუალოდ რეალურად შეეძლოთ ნახონ ისინი და უფრო დეტალურად დააკვირდნენ თუ რამდენად საინტერესოა გამოუსადეგარ ტექნიკის ნაწილები. ასევე დიდი სურვილი მაქვს, რომ საერთაშორისო პლატფორმებზე განთავსდეს ჩემი ნამუშევრები და უკვე დავიწყე ამაზე შექმნა. ძალიან სასიამოვნო არის ყველაფერი ჩემთვის. პროცესი კი მიშლის ხოლმე ნერვებს ზოგიერთი ნაწილი და არ მემორჩილა, მაგრამ მაინც ავნებდები და ცდილობ ხოლმე, რომ პროცესი თავდაპირ მოკლედ ბოლოდე. საშუალოდ ნამუშევარს ვაკეთებ ხოლმე მცირე ზომის შედარებით ორი კვირის განმავლობაში. შესაძლოა ერთ ხამაშიც ავაწყო, ან შეიძლება ვეღარ გავაგრძელო და მეტ დაუბრუნდნენ რამდენიმე თვის ან კვირის მერე. ფონები, ფერები, შესრულებაც მეტაკებად მინდა, რომ იყოს ხოლმე იმ ხასიათის გამომხატველი, რაც ან მაქვს, ან მინდა, რომ ნამუშევარს ქონდეს. ჟირაფსაც სხვადასხვაგვარად ვაკეთებდი, მინდოდა, რომ ყოფილიყო უფრო გოგოური, ძალიან ფერადი, მშვიდი ნაზი და მეტაკებად ფერებიც ისეთი ავარჩია, რომ ეს გამოეხადა. თანაცნობო წრე, მეგობრები, დაახლოებული ადამიანები არიან ისინი, ვინც მას არავით მომარაგებენ. გამოსადეგარ ტექნიკა მოგვჭოფების შემდეგ შლე და ვახარისხებ მათ. ლეპტოპი ჩემი, რომელიც საწყალთ მუშაობდა. ძალიან გამიხარდა, რომ გაფუჭდა, იმიტომ რომ ვიცოდი, რომ ცოტა ძველი დაწილები ექნებოდა, მაგრამ თვითონაც არ გამოიჩეოდა თანამედროვეობით. და მართალი აღმოჩნდა, ძალიან ბევრი ნაწილი შემატა ჩემს მასალებს, კიდევ პლანშეტი, რომელიც დიდი ხანი მუშაობდა და საკმაოდ კარგად ვიყენებდი, გაფუჭდა ერთ ზიან დღეს და ჩემ ნამუშევარში გარდაიქმნა. ასევე ფენი, რომელიც ცოტა ხანს წინ გავიფუჭდა სახლში, ისეთი საინტერესო ვიზუალის ძრავი აღმოაჩნდა, რომ დიდი ნამუშევარში მგონია, რომ ძალამზად გამოჩნდება და საინტერესო იქნება მის გამოყენება.